გადაადგილება. გადაადგილება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბურთის საითაც გადავა მცველებმა უნდა იმოძრაონ ბურთისკენ, გადაადგილება მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ერთ-ერთზე არ მოტყუდნენ. გადაადგილებისას ფეხები უნდა იყოს ოდნავ მუხში მოხრილი, რომ ზამბარასავით მუშაობდეს ფეხები და სწრაფად შეგვეძლოს მიმართულების ცვლა. ხელები ყოველთვის, როგორც წეღამ თქვი, უნდა იყოს აღმართული ზევით. ეხლა გავაკეთოთ გვერდზე გადასვლები მიდგმითი ნაბიჯებით.